გადაცემის ამ ნაწილში კვლავ საუბრობთ პოლიტიკურ ვითარებაზე, მწვავე კრიზისზე, სადაც სიტყვა დასვენების დღეები დიდი ხანია უკვე ფორმალობაა. პოლიტიკური ამბებით დატვირთული აღმოჩნდა ეს შაბათ-კვირაც, როცა ივანიშვილის გუნდს პოლიტიკურ კალენდარზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თარიღი, ნაძვისხის ანთება ჩაუვარდა. დედაქალაქის მთავარი ნაძვისხე 1 საათის წინ ღონისძიების გარეშე აინთო. კონცერტის გარეშე ჩაიარა საახალწლო ილუმინაციების ანთებამაც. გადაწყვეტილება კი თბილისის მერმა დღეს საგანგებო ბრიფინგზე გამოაცხადა. ყველაზე მცხადია ისევ აქციის მონაწილეები გამოიყვანა დამნაშავეებად, უწოდებათ რადიკალური ოპოზიციის მიერ მართული ჯგუფები. მერმა თქვა, რომ სწორედ ისინი აკეთებენ ყველაფერს, რათა ხელი შეუშალონ სადღესასწაულო გამწყობას. რაც შეეხება სადღესასწაულო დღეებს, როგორც მოგეხსენებათ, ტრადიციულად ჩვენ დეკემბრის დასაწყისში თბილისში დავდით ხოლმე საახალწლო განათებებს, ინთებოდა მთავარი ნაძვისხეც, ამჯერად დღეს საღამოს ჩაირთვება ილუმინაციები და ღონისძიების გარეშე აინთება დედაქალაქის მთავარი ნაძვისხე. ვინ არის რეალურად პოლიტიკური გრინჩი და ვინ მოპარა დღესასწაული ახალი წლის დღეებში საკუთარ მოქალაქეებს? ვინ გააქრო ზეიმის განწყობა რუსთაველის გამზირიდან? აქციის მონაწილეებმა თუ იმ ძალამ, რომელიც ამავე გამზირზე სასტიკად გაუსწორდა ადამიანებს? სამაგალითოდ დასაჯა ისინი და ვისაც მიმდებარე ჩიხებში ვერ მისწვდა სახლებში მიაკითხა, ზოგი მანქანიდან გაიტაცა და ასე შემდეგ. მოკლედ ზეიმი გაუქმებულია ხელისუფლების გადაწყვეტილებით და ხელისუფლების მიზეზით. არადა ნაძვისხის საზეიმო დანთება უდავოდ იყო თბილისის მერისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება. ეს იყო პერსონალურად კალაძისთვის ლამის მისი პოლიტიკური პორტრეტის შემადგენელი ნაწილი. მერობის 7 წლიანი ვადის განმავლობაში ის პერსონალურადაც ჩასულა იტალიაში ნაძვისხის შესარჩევად. მის არჩევანს თან ახლდა სკანდალებიც, ხან ნაძვისხის ღირებულების, ხან მისი ვიზუალის გამო, ალბათ გახსოვთ 1 მილიონად შეფასებული ნაძვისხე, რომელსაც შემდეგ ტოტების დამატებაც დასჭირდა. მოკლედ თბილისის მერი ამ რიტუალში დებდა დიდ ენერგიას. წელს კი ოცნების გენერალურ მდივანს ამ ღონისძიებით თავის მოწონება აღარ გამოუვიდა. მთავარი ნაძვისხის ანთება იგეგმებოდა 14 დეკემბერს 19 საათზე, სადაც თბილისის მერმა მხარდამჭერებს მისვლას თხოვა შვილებთან ერთად. თუმცა ნაძვისხის ანთებამდე 1 საათით ადრე სურათი რუსთაველის გამზირზე იყო სრულიად სიურეალისტური. ნაძვისხის ირგვლივ წრეზე დადიოდა ბავშვებზე მეტი პოლიციელი. ოცნების სანტა-კლაუს გარეთ გამოყვანილი ყავდა ძირითადად შავფორმიანი ელფები, ბავშვებიც ოღონდ 40-დან 50 წლამდე. თავიდანვე გართულდა სცენის აწყობაც. ხმის შემოწმების ყველა მცდელობას მოყვებოდა საპროტესტო შეძახი. პარტაქტივმა კი ამ დროს შეკრება დაიწყო თავისუფლების მოედანთან, მათთვის პოლიცია ცდილობდა ერთგვარი დერეფნის შექმნას. ამ დროს მოულოდნელად ბრიფინგი დაინიშნა მთავრობის კანცელარიაში და არა მერიაში და ტრიბუნასთან გამოსულმა კახა კალაძემ თქვა, რომ ზეიმი გადადებილია. ეს გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა იქ შეკრებილი არა მხოლოდ პარტაქტივისთვის, არამედ დეპუტატებისთვისაც. ივანიშვილის გუნდის ერთ-ერთმა სახემ ირაკლი ქადაგიშვილმა ჩვენი ჟურნალისტისგან შეიტყო მერის ამ გადაწყვეტილების შესახებ. მესმოდა ეთერი და განცხადება წაიკითხეს, რომ ღონისძიება გადადო და იმიტომ ხო არა რომ ბევრი პოლიცია არის, როგორ ფიქრობთ? ან მაგალითად შეძახილები ყიჟინა? კალაძე გამოსვლა არ ვიცი, მე გამომისმენია თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ არ გატყუებთ, მეც განცხადებას კითხულობ და წამყვანი და გავიგე ვიდრე თქვენთან მოვიდოდი. თუ გადადო, ალბათ იმიტომ გადადო, რომ არ მოხდეს გარკვეული დაპირისპირება ამ ღონისძიებაზე ადამიანებს შორის. ეს ხო წინარე უნდა ყოფილიყო გათვალისწინებული თუ ამ არგუმენტს ეყრდნობთ? იცით რა არის, რომ ერთი რამე გავიგოთ, რომ რუსთაველის გამზირი საქართველოს არ არის ერთი ნაწილისა. ყველასი არის. თქვენ რატომ მოხვედით ამ ღონისძიებაზე? ნაძვისხის ანთება გინდოდათ გენახათ თუ უბრალოდ პრინციპული გადაწყვეტილება იყო? რა თქმა უნდა, ნაძვისხის ანთება მინდოდა რომ მენახა. და მაინც ვის წართვეს ზეიმი ეგრეთ წოდებულმა რადიკალებმა? დიდი ალბათობით საჯარო მოხელეებს, რომლებიც მივიდნენ ადგილზე ოღონდ შვილების გარეშე. რა იყო შეკრების მიზანი? ან გაცემული დავალება? ეს ჩანს ვიდეოშიც, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელში, სადაც ქალი ამბობს, მოდი გამგებელს დავენახები. გადაუდია კალასთან ხება ნაძვისხის. არ გადავიდი, რატო? აი, არ ვიცი, ალბათ შევსინდა. რისი კაცო? აი, ამ ხალხის საქმეა. არ აპირებდნენ დაწვას ის. ხო.
ხო? არა. გადაუფიქრებია და ეხლა რა უნდა ვქნათ? კალას ვინც მოგვიყვანა აქ. გამგებელს დავინახები და რა ვიცი. გამგებელმა გითხრათ თქვენს? ხო, აბა მიგვიტყოდა. უკმაყოფილო პარტაქტივის დასაშოშმინებლად ადგილზე მივიდა მამუკა მდინარაძე. ეს კადრები პროპაგანდისტულმა მედიამ გაავრცელა. აქ ისმის შეძახილი დავიხოცეთ ხალხი. დავიგე მეგებული. მაგაზე არის ხო და არის ჩუბოთ მაგაზე არ შეიძლება ეხა არა არის ვარდო გამიჯერეთ არის ვარდო ხო უმორჩილესად ხო ეგ არის ვარდო დავიხოცეთ ხალხი ეს შეძახილიც აჩვენებს სხვაობას мотиваციაში. ერთის მხრივ ადამიანები, რომლებიც დაუღრელად განან გამზირზე უკვე მე-18 დღეა, ორეს მხრივ ისინი, ვისთვისაც აქ დგომა არის დავალების შესრულება და არა პერსონალური სურვილი. მდინარაძე მალევე დატოვა ეს ადგილი პროტესტის მხარეს ის არ წასულა, მისგან განსხვავებით ხალხში თამამად გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. ასე იყო თუ ისე ნაძვის ხის ამბავი, ეს იყო პირველი ჩავარდნა ოცნების პოლიტიკურ კალენდარზე. ამ დღემ აჩვენა, რომ მართველი გუნდის მხარდამჭერებმა სულ მცირე საკუთარი შვილები და მათი უსაფრთხოება ამ დღეს არ ანდეს სისტემას. 14 დეკემბერს დილით კი რუსთაველის გამზირზე ჩვენ მორიგი ფარსი ვნახეთ, ეს იყო ივანიშვილის პრეზიდენტის ეგრეთ წოდებული არჩევნები. ამ ფარს საუკეთესოდ აჩვენებს საარჩევნო ბიულეტენი. ამ ბიულეტენზე იყო ასეთი წარწერა: შემოხაზეთ თქვენთვის სასურველი კანდიდატის სახელი და გვარი. სიტყვა სასურველი ძალიან ირონიულია, რადგან ბიულეტენზე მხოლოდ ერთი არჩევანია და ეს არის მიხეილ ყაველაშვილი. ის უნდა აერჩია კოლეგიის 300 წევრს. დილიდან დარბაზში იყო სრული ერთპარტიული იდილია. ეგრეთ წოდებული რადიკალური ოპოზიციის გარეშე ფოტოკამერასთან მშვიდად პოზირებდა ნინო წილოსანი. ივანიშვილის დეპუტატები ერთმანეთს აჯერებდნენ, რომ ის რაც ხდება დარბაზში არის ნორმალური, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი. თუმცა ამ ერთსულოვნებაში მცირე დისონანსი მაინც შეიტანა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობიდან რამდენიმე წევრმა. ნახეთ რამდენიმე საჯარო უარი, მათ შორის იყო ადა მარშანია, რომელმაც ოცნებას არჩევანი საარჩევნო ხუთთან დაუწუნა. საქართველოს ზიანია პრესასა პოლიტიკის დავა მიაგებია მე არ შემოგაზა აქ ვაფიქრე კაცარი ვიტრესო კარიერის შემოგაზავი უნდა დავა და ვეგავიდე ამიტომ ხალხად მასადე ფარსზე, რომელიც ჩვენს თვალწინ გათამაშდა სოციალურ ქსელში ბევრნაირად ყვებოდნენ. საბოლოოდ ოცნების არჩევნებში, რომელშიც მხოლოდ ყაველაშვილი მონაწილეობდა, გამარჯვებულად ყაველაშვილი გამოცხადდა. ყაველაშვილმა მოუგო ყაველაშვილს და დამარცხდა მხოლოდ ყაველაშვილთან. ყაველაშვილსა და ყაველაშვილს შორის ყაველაშვილი აირჩია ოცნების ხმოსნების უმრავლესობამ. შესაბამისად გასაკვირი არ არის, რომ ოცნების წარმომადგენელს, რომელმაც ეს გვარი ჩემზე გაცილებით მეჯერ 224 ჯერ წაიკითხა პირდაპირ ეთერში, ერთგან აღმოხდა, რა ტყუილად მათვლევინებთ. ეს კადრიც ვნახოთ. იოსებ რობაქიძე, ყაველაშვილი. მაშინ როცა ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის რჩეულს საქართველოს პრეზიდენტად ირჩევდა, მომიტინგეები პარლამენტის შენობის წინ თამაშობდნენ ფეხბურთს. ახალგაზრდები აქციაზე დიპლომებით იყვნენ მისულები. ცნობილი ფაქტია, რომ ყოფილ ფეხბურთელს და ყოფილ პარლამენტარს 53 წლის ყაველაშვილს არ აქვს უმაღლესი განათლება. დაიბადებას ქვეყნისთვის, არა გარუსებას, არა დიქტატურას, არ ქონდა დიპლომი, მაგრამ
29 დეკემბერს ყაველაშვილის ინაუგურაცია იქნება. სალმა ზურაბიშვილი თავის მხრივ აცხადებს, რომ ერთადერთ ლეგიტიმურ ინსტიტუციას ის წარმოადგენს. ზურაბიშვილიც გამოცვალას ხედავს ახლა არჩევნებში. რაც ვნახავთ 29 დეკემბრის შემდეგ, ამ მოცემულობით მარტო ორი ახალი წელი და ორი შობა არა, შობა ახალ წელს საქართველოს მოქალაქეები შეიძლება შეხვდეთ ორი პრეზიდენტითაც კი. რა გველოდება ესკალაცია თუ კრიზისის შემცირება, ოცნება ტრამპის ინაუგურაციის შემდეგ ელოდება ვითარების უფრო განმუხტვას. ოპოზიციური პოლიტიკური კლასიც და ათასობით დემონსტრანტიც კრიზისის განმუხტვას ხედავს მხოლოდ ახალ არჩევნებში. ასეთია თემები, რომელზეც ვსაუბრობთ დღეს ჩვენ გადაცემის სტუმრებთან ერთად.